trebuie legale. თავდაცვის ministris ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივის ფარგლებში ყველაფერი საუკეთესო ჯარს ჩვენ 2020 წელს მოვაწერეთ ხელი მემორანდუმს სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან. საკმაოდ ეფექტურად ვიმუშავეთ ჩვენ 2020 წელს და ჯარის კვების ხარისხი იყო ისეთი როგორც არასდროს. ჩვენ ამას ვაგრძელებთ 2021 წელს. ასევე ჩვენ გავაგრძელებთ ხელშეკრულება მემორანდუმს ხელი მოვაწერეთ ისე სურსათის სააგენტოსთან და ჩვენ ჩვენი ძალებით, ჩვენი ხარისხის კონტროლის დეპარტამენტის საშუალებით და სურსათის ეროვნული სააგენტოს მეშვეობით ჩვენ ვახორციელებთ ხარისხის კონტროლს, შემიძლია თამამად თქვა რომ ჯარში კვების ხარისხი ასეთი მაღალი არასდროს არ ყოფილა. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტო მუდამ მზად არის აქტიურად ითანამშრომლობს მისი კომპეტენციისა და შესაძლებლობების ფარგლებში, რასაც ემსახურება დღევანდელი ხელმოწერილი მემორანდუმი.